ღია დიალოგის ფარგლებში საჩხერეში მოსახლეობასთან შეხვედრები გრძელდება. Ადგილობრივებს ხელისუფლების წარმომადგენლები ამჯერად სოფლებში, მერჯევში, ივანწმინდაში, სავანესა და არგვეთში შეხვდნენ. Იმერეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებულის პირველი მოადგილე იოსებ ხახალეიშვილი, საჩხერის მაჟორიტარი დეპუტატი პაატა კვიჟინაძე, ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატი დიმიტრი მხეიძე და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები მოსახლეობის საჭიროებებს ადგილზე გაეცნენ. Ცენტრალური საავტომობილო გზები წყალმომარაგება სოფლების, მერჯევის, ივანწმინდის, სავანესა და არგვეთისთვის პრობლემას აღარ წარმოადგენს. Თავარი პრობლემაა შიდა საუბნო გზები, საკანალიზაციო და სანიაღვრე სისტემები. Მოსახლეობამ ამ ეტაპზე მიმდინარე და უახლოეს პერიოდში დასამთავრებელ პროექტებზე მიიღო ინფორმაცია. Ასევე იმ პროგრამების შესახებ მოისმინეს, როგორიცაა აწარმოეს საქართველო დანერგე მომავალი. Სოფელ მერჯევში ადგილობრივების თხოვნით ახალი საბავშვო ბაღის მშენებლობა დაიწყება. Მალე დასრულდება საბავშვო ბაღის მშენებლობა სოფელ არგვეთში, სადაც ასევე კულტურის სახლის მშენებლობა მიმდინარეობს. Მოსახლეობამ და ხელისუფლების წარმომადგენლებმა მომავალი წლის ბიუჯეტში გასათვალისწინებელი პრიორიტეტები ერთად განსაზღვრეს. Ჩვენ პრობლემები რას წამოვაყენეთ, არის დადებითი, ვიცი რომ გაკეთდება ეს აუცილებლად, იმიტომ რომ რაც ბატონი ბიძინა სათავეში მოვიდა, კეთდება ნამდვილად ყველა სოფელში. Რა ვიცი, გვინდა უბნებში რა გზის დაგება, პირადად მე სადაც ვცხოვრობ და ჩემი სანამ მოკლე მონაკვეთებში გზის დაგება და გარე განათება. Და რა იყო პასუხი? კი, აუცილებლად იქნება ეს 2020 წლისთვის. Დღეს ძალიან აქტიური და საინტერესო შეხვედრები გაემართა ღია დიალოგის ფორმატში საჩხერის მუნიციპალიტეტში. Ოთხ სოფელში ვიმყოფებოდით. Მოსახლეობა ძალიან აქტიურად ღებულობს მონაწილეობს აღნიშნულ შეხვედრებში და აქტიურად საუბრობს იმ პრობლემებზე, რომლებიც არის. ავადმყოფად მინდა აღინიშნოს, რომ ძალიან ბევრი პრობლემა სოფლებში მოგვარებულია, რაც შეეხება გზებს, წყლის წყალგაყვანილობას, თუმცა არის კიდევ პრობლემები, რომელიც დღეს იქნა დასმული მოსახლეობის მიმართ და ადგილობრივი თვითმართველობასთან ერთად დარწმუნებული ვარ, რომ აღნიშნული პრობლემები არის მოგვარებადი. აქვე მინდა ხაზი გაუსვა, რომ მოსახლეობა კმაყოფილი არის ასეთი ფორმატით შეხვედრებს და დარწმუნებული ვარ, რომ 2020 წლის ბიუჯეტის დაგეგმვის პროცესში მათი იდეები და მათი ასე ვთქვათ პრობლემები იქნება გათვალისწინებული. ასეთ შეხვედრებს ჩვენ ვაგრძელებთ და სანამ ბიუჯეტის უშუალო საბოლოო ვარიანტი იქნება შემუშავებული, მანამდე შევეცდებით, რომ მოსახლეობის იდეები და მოსახლეობის შენიშვნები და საჭიროებები გათვალისწინებული იქნეს 2020 წლის ბიუჯეტში. Კონკრეტულად ბატონო ბიზნეს აზრი იყო, რომ ჩვენ ბიუჯეტის არ დაგვეგეგმა, თუ ხალხს არ შევეკითხებოდით, თუ რა პრობლემები არის უბნებში, რა პრობლემები არის თქვა სოფლებში, რომ მომავალში ის ბიუჯეტი კონკრეტულად უფრო მეტად ოპტიმიზირებული იყოს და მორგებული ხალხზე. რა თქმა უნდა, კაბინეტებიდან არ ჩანს ხალხთან რა პრობლემებია და სხვათა შორის აი ჩვენ 4 თვეა მიახლოებით უკვე დავდივართ, ხალხს ხვდებით მთელი საქართველოს მასშტაბით და ჩვენი ძირითადი მიზანი ეს არის და ჩვენი მეტაურის ხელწერაც ეს არის ბატონო ბიზნესი და ჩვენი ქართული ოცნების, რომ ჩვენ ვართ ხალხთან დიალოგში და ხალხთან დიალოგი არის ზუსტად სრულყოფილი მაშინ, როდესაც ჩვენ ხალხს ვესაუბრებით არა მარტო არჩევნების წინ, არამედ ბიუჯეტის დაგეგმარების წინ, თუ როგორ მოახმაროთ ხალხს ის ბიუჯეტი. საჩხერის მაჟორიტარი დეპუტატი პაატა კვიჟინაძე, მერი ბენიამენ ფალავანდიშვილი, საკრებულოს თავმჯდომარე ლევან ივანაშვილი და იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულის მოადგილე ლევან კიკნაველიძე ადგილობრივი ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებთან ერთად საჩხერის მუნიციპალიტეტის სოფლების ქორეთის, კალბათის, ზედა ორღულისა და ჩიხის მოსახლეობას შეხვდნენ და მათი პრობლემები მოისმინეს. შეხვედრისას პარლამენტარმა პაატა კვიჟინაძემ და მუნიციპალიტეტის მერმა ბენიამენ ფალავანდიშვილმა საჩხერის მუნიციპალიტეტში მიმდინარე და დასრულებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ისაუბრეს და მოსახლეობას დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს. შეგახსენებთ, რომ უკვე რამდენიმე თვეა საქართველოს მასშტაბით ადგილობრივი და ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები ქვეყნის ყველა მუნიციპალიტეტის სოფლებში მოსახლეობას ხვდებიან და მათ პრობლემებს ადგილზე ეცნობიან, რის შემდეგაც ეტაპობრივად იწყება პრიორიტეტული საკითხების მოგვარება. დღეს თითქმის ითქვა ყველაფერი აქანა, რაც იყო მთავრობის წარმომადგენლების მიერ, რომ რაც იყო პრობლემები და ჩვენი შეკითხვებს უპასუხეს ნორმალურად, გვაინტერესებდა ჩვენ ცხოვრობთ პასიეთის უბანში, გვაინტერესებდა გზის დამთავრების პერიოდი, დაწყილია კეთება და არის 700 მეტრო დარჩენილი და წელს არ ყოფილა ხარჯები გამოყოფილი და გაისისთვის
იქნებოდა, მივიღეთ დამაკმაყოფილებელი პასუხი. Წყალია პრიორიტეტი და წყალ გაგიკეთებს. ხომ თვითონ წამოვჭერი მუზეუმის გარშემო სკვერი გვინდოდა და რა დაგვერდნენ. Stadioni დააფინანსეს. დააფინანსდება, გითხრას და მე მგონი დააფინანსდება. ყველაფერი და პრიორიტეტი გზა იყო და კი დაგვიგეს გზა და წყალია და 2020 წელში წყალიც მოვა. დაგვერდნენ ამას და ძალიან კარგი საუბარი შედგა. შეხვდით სოფელ ქორეთისა და კალვატის მოსახლეობას, მოვისმინეთ მათი ყოფითი პრობლემები. ყურადღება გამახვილებული იყო ინფრასტრუქტურულ პრობლემებზე. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ საკმაოდ დიდი პროექტი გვაქვს ამ სოფელში დაწყებული. ეს არის წყალმომარაგების სამუშაოები ხორციელდება და მოსახლეობა საინტერესდება, თუ როდის დამთავრდება ეს სამუშაოები და ჩვენ ამომწურავი პასუხები გავეცით იქედან გამომდინარე, რომ ეს არის მასშტაბური პროექტი, ჩვენ ვეცდებით სამწლიანი პროექტი გახლავთ, მაგრამ ვეცდებით, რომ მომდენო წელს იყოს დასრულებული. ასევე ამ ეტაპზე ვიმყოფებით ჩიხის ადმინისტრაციულ ერთეულში, სადაც უკვე შევხვით ერთი სოფლის, ეს არის ედა ორღულის მოსახლეობას. აქაც ანალოგიურად მოვისმინეთ მათი პრობლემები, სოციალური მდგომარეობა და ველოდებით შემდეგ შეხვედრას უკვე სოფელ ჩიხის მოსახლეობას ხვდებით. ძირითადი პრობლემა ამ სოფელში გახლავთ წყალმომარაგების საკითხები, რომელიც დაწყებულია უკვე, კარგი კომპანია ასრულებს სამუშაოებს და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ აქაც მომდევნო წლის ბოლოს მოახდენთ ამ მოსახლეობის წყლით უზრუნველყოფას. ჭიათურაში საერთაშორისო ასოციაცია სიახლენი ინფორმაციული სერვისის, საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის სამინისტროს კონსულტანტების მხარდაჭერით, ჭიათურის რაიონის სასწავლო-საგანმანათლებლო და კულტურულ-შემოქმედებითი ცენტრისა და სასწავლო-საგანმანათლებლო დეპარტამენტის ორგანიზებით ბავშვთა და მოზარდთა მეხუთე რესპუბლიკური საფორტეპიანო კონკურსი შემოდგომის ჭიათურა ჩატარდა. სხვადასხვა დროს კონკურსში მონაწილეობას ღებულობდნენ საქართველოს სხვადასხვა ქალაქებისა და რაიონების სამუსიკო და სახელოვნებო სკოლები. წელს კონკურსი მეხუთე საიუბილეო წელია კონკურსისათვის და სიმფონიეტას ადმინისტრაციისა და ჩვენი ერთობლივი გადაწყვეტილებით სიურპრიზი მოუწყვეთ ბავშვებს და სიმფონიეტა მიგვიწვია თავის საკონცერტო დარბაზში ქალაქ თბილისში 26 დეკემბერს, სადაც შედგება კონკურსის გალა კონცერტი და დაჯილდოება და ბავშვებს კონკურსანტებს უმასპინძლებენ ჩვენი სამუსიკო სკოლის მოსწავლეები და ორკესტრი ერთობლივი ღონისძიებით. ამისათვის დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ორკესტრის დირექტორს ბატონ კონსტანტინე კასრაძეს, სამხატვრო ხელმძღვანელს ბატონ გიორგი ქერელაშვილს. წელს კონკურს 12 მონაწილე ჰყავდა, რომლებიც ჭიათურაში საქართველოს სხვადასხვა რაიონებიდან ჩამოვიდნენ. შემოდგომის ჭიათურა 2010 წლიდან ორ წელიწადში ერთხელ იმართება. ჩვენ პირველად მივიღეთ ამ კონკურსში წელს მონაწილეობა. ულოცავ ყველა მონაწილეს ამ დიდ დღესასწაულ შემოდგომის ჭიათურას. ყოფილი ვარ, რაც მთავარია დღევანდელი შედეგის. წელს კონკურსი სამ ასაკობრივ კატეგორიაში გაიმართა. პირველი კატეგორიის გამარჯვებული გიორგი მეგრელიშვილი გახდა, რომელსაც პრემიაც გადაეცა. ამ კონკურსში ვიღებ პირველად მონაწილეობას. ჩემთვის არ იყო ძნელი აქ დააკვრა და არ შემშინებია. კარგები იყვნენ ისინიც. მაგრამ მოიგე ეს კონკურსი. ძალიან დიდი რაღაც. ჩემთვის. კონკურს პროფესიონალებისგან შემდგარი ჟიური აფასებდა. ახალგაზრდა პიანისტთა თბილისის საერთაშორისო კონკურსის დამაარსებელი და დირექტორი, ღირსების ორდენის კავალერი, ხელოვნების ცენტრის დირექტორი ლიანი ქაბაძე, ბანო სარაჯიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიასთან არსებული სამუსიკო სემინარიის დამსახურებული პედაგოგი და პროფესორი ლალი სანიკიძე, ბანო სარაჯიშვილის სახელობის კონკურსების ლაურეატი, არკანზასის შტატისა და ბორჯომის საპატიო მოქალაქე, ვირტუოზი, მსოფლიო დონის პიანისტი თამარ ლიჩელი. არაჩვეულებრივი ხალხი არის, არაჩვეულებრივი ატმოსფეროა ყოველთვის და ჩემთვის არის განსაკუთრებული სიხარული. ყოველთვის აქ ნებისმიერ რანგში ჩამოსვლა იქნება ეს პიანისტის კონცერტის და სახით თუ ჟიურიში, როგორც დღეს. დღევანდელ კონკურს რაც შეეხება გიორგი მეგრელიშვილი, ნამდვილად ჩემთვის იყო დიდი აღმოჩენა, არ მყავდა ეს ბავშვი მოსმენილი და ჟიურიმ ერთხმად მიიღო ეს გადაწყვეტილება, რომ მას პირველი პრემია მიეღო.
საერთოდ ძალიან კარგი ბავშვები მოვისმინეთ დღეს. ყველას მინდა დიდი სიყვარულით მიულოცოთ ეს ნამდვილად დიდი გმირობა, კონკურსში მონაწილეობა. ეს ვიცი მე, იმიტომ რომ პატარაობიდან მე თვითონ არა ერთ კონკურსზე დამიკრავს და ყოველთვის არის ძალიან დიდ სტრესთან დაკავშირებული და ვიცი რა მხელა შრომა ამაში ჩადებული ბავშვის პედაგოგის და რა თქმა უნდა მშობლის და ამიტომ ყველას მათ მინდა მიულოცო და მომავალში ძალიან დიდი წარმატებები ისურვა და რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა ამ კონკურსის ორგანიზატორებს, იმიტომ რომ ძალიან კარგად არის ყველაფერი ორგანიზებული მაღალ დონეზე და ძალიან დიდი სტიმულია და ხელშეწყობა ეს ბავშვებისთვის. ჟიურის თავმჯდომარე, საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს ხელოვნების სამმართველოს უფროსი სპეციალისტი, საკონცერტო პროგრამების მენეჯერი მეგი თოფურიძია. საქმე ის არის ჩვენს 21 საუკუნეში, ციფრულ საუკუნეში, ასე რომ ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ აქცენტები კლასიკურ მუსიკაზე. აი რაღაცა სულიერების კუნძულივით არის კლასიკური მუსიკა. შესაბამისად, რაც უფრო მეტი იქნება ფესტივალი, კონკურსი, მუსიკალური ღონისძიება, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი ბავშვების აღზრდისთვის. იმიტომ რომ ისეთ რა ინტერნეტმა ძალიან ბევრი რამე შეცვალა. ძალიან მნიშვნელოვანია რომ შობლებს აი ამ შემთხვევაში ამ კონკურსებიდან ეს მნიშვნელობა რომ ბავშვებს ასწავლონ მუსიკა, იცით, პრიორიტეტები გადანაწილდა. ბავშვები ენებს უფლებიან უფრო მეტად და რაღაცნაირად გვერდზე დარჩა თითქოს ხელოვნების აი ესეთი დარგები. აქ დღეს არ არიან წაგებული და დაწუნებული ბავშვები. ყველა ბავშვი მონაწილე დღეს მიიღებს მონაწილის დიპლომს. ეს უკვე წარმატებაა. კონკურსის მთავარი მიზანია გამოავლინოს ნიჭიერი შემსრულებლები და აღიზარდოს კულტურული მსმენელი კლასიკური მუსიკის სფეროში. გუშინდელი ვაჭრობის შედეგად საქართველოს ეროვნულმა ბანკმა ლარის ახალი ოფიციალური გაცვლითი კურსი დაადგინა, რომლის მიხედვით დღეს 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 96 თეთრი ღირდა, 1 ევრო შეძენა კი შესაძლებელი იყო 3 ლარად და 29 თეთრად. გაგაცნობთ ამინდის პროგნოზს. ხვალ 7 ნოემბერს აღმოსავლეთ საქართველოში უნალექო ამინდია მოსალოდნელი. ჰაერის ტემპერატურა ღამით -2, დღისით კი +19 გრადუსი სითბო იქნება. უნალექო ამინდს ვარაუდობენ სინოპტიკოსები დასავლეთ საქართველოშიც. ღამით ჰაერის ტემპერატურა +9 გრადუსი იქნება, დღისით კი ჰაერი 25 გრადუსამდე გათბება.